შექმნათა საკითხავი. და იყო შემდგომად სიტყვათა მათ, ღმერთმა გამოსცადა აბრაამი და ერქვა მას. აბრაამ, აბრაამ, და მან რქვა მას, აჰა, აქა ვარ უფალო. და რქვა მას, მოიყვანე ძეის შენი საყვარელი, რომელი შეიყვარე ისააკი, და წარვედ ქვეყანად მაღალსა და შესწირე იგი მუმსხვერპლად ერთ ცაზე და მთათაგანსა, რომელსა გრქვა შენ. ხოლო აღდგა აბრაამ განთიად და დასყნა კარაულსა თვისა და წარიყვანა თვის თანა ორნი მონანი და ისააკი ძეი თვისი და დაჰკოდა შეშაი მსხვერპლისათვის და აღდგა დავიდოდა და მოვიდა ადგილსა მას, რომელსაც არქვა ღმერთმან. ხოლო დღესა მესამესა აღიხილნა აბრაამ თვალნი თვისნი და იხილა ადგილი იგი შორით და რქვა მათ მონათა თვისთა. დასხედით მან და კარაულსა თანა, ხოლო მე და ყრმაი ესე წარვიდეთ ვიდრე იქიმდე და თაყვანი ვსცეთ და თქვენდავე მოვიქცეთ. ხოლო წარიღო აბრაამ შეშა იგი მსხვერპლისა და აჰკიდა ისააკ ძესა თვისა და მოიღო ცეცხლი ხელითა თვისითა და დანაკიდა წარვიდეს ორნივე ზოგად. და რქვა ისააკ აბრაამს მამასა თვისა, მამაო, ხოლო მან რქვა, რაი არის შვილო? და მან რქვა, აჰა ცეცხლი და შეშა, სადა არის ცხოვარი მსხვერპლისა? რქვა მას აბრაამ, ღმერთმა იხილოს თავისა თვისისა ცხოვარი მსხვერპლისა შვილო და წარვიდეს ორნივე ზოგან და მიიწივნეს ადგილსა მას, რომელსა რქვა მას ღმერთმან და უშენა მუნ აბრაამ საკურთხეველი უფალსა და დასცა შეშა იგი და შეკრა ისააკი ძეი თვისი და დასდვა საკურთხეველს ამაზე და კერძო შეშას ამას. და განჰყო აბრაამ ხელი თვისი მოღებად მახვილისა და დაკლვა ძისა თვისისა. და უწოდდა ანგელოზი უფლისა ზეცით და რქვა მას, აბრაამ, აბრაამ, და მან რქვა, აჰა, აქა ვარ. და რქვა, ნუ მიჰყოფ ხელსა შენსა ყრმასა მასზე და ნუ წაუყოფ ნურარას, აც უწყი რამე თუ გეშინი შენ ღვთისა და არ აჰრიდე ძესა შენსა საყვარელსა ჩემთვის. და აღიხილნა თვალნი თვისნი აბრაამ და იხილა და აჰა ვერძი ერთი დამოეკიდა რქითა ნერქსა საბეკესა და წარვიდა აბრაამ და მოიბა ვერძი იგი და შესწირა იგი მსხვერპლად ისააკის წინ ძისა თვისისა. და უწოდა აბრაამ სახელი ადგილსა მას, უფალმა იხილა რამე თუ რქვიან დღეს მთასა ამაზე და უფალი გამოჩნდა. და უწოდა ანგელოზი უფლისა მეორედ აბრაამს და რქვა მას, თავსა ჩემსა ვფუცავ, თქვა უფალმა, ვინაიდგან ჰყავს სიტყვა ესე და არ აჰრიდე ძესა შენსა საყვარელსა ჩემთვის. კურთხევით გაკურთხო შენ და გამრავლებით განვამრავლო ნათესავი შენი. ვითარცა ვარსკვლავ ცისანი და ვითარცა ქვიშა ზღვის კიდისა და დაემკვიდროს ნათესავმა შენმა ქალაქები მტერთა. და იკურთხევოდიან ნათესავისა შენისა მიმართ ყოველნი ტომნი ქვეყანისანი. ამისთვის რამე თუ ისმინე ხმისა ჩემისა.. წარდგომა ფსალმუნი დავითისი ხმა მეოთხე. წმინდათა რომელნი არიან ქვეყანასა მისსა, საკვირველთმყოფალმა ყოველივე ნება მისი, მათ შორის. წმინდათა რომელნი არიან ქვეყანასა მისსა, საკვირველთმყოფალმა ყოველივე ნება მისი, მათ შორის. წინასწარ ვხედევთ უფალსა წინაშე ჩემსა, არს მარადის რამე თუ მარჯვულ ჩემსა, არს რათა არა შევიძრავს. წმინდათა რომელნი არიან ქვეყანასა მისსა, საკვირველთმყოფალმა ყოველივე ნება მისი, მათ შორის. წარდგომა ხმა მეექვსე მიცვალებულთა, სულმან მათმან კეთილთა შინა განისვენოს და ნათესავმან მათმან დაიმკვიდროს ქვეყანა. სულმან მათმან კეთილთა შინა განისვენოს და ნათესავმან მათმან დაიმკვიდროს ქვეყანა. კორინთელთა და თესალონიკელთა მიმართ წიგნის სამოციქულოი. წმინდისა პავლე მოციქულისა საკითხავი. ძმანო, თქვენ ხართ ხორცნი ქრისტესნი და ასონი ასოთა მისთაგანნი. და რომელნიმე დაადგინა ღმერთმან ეკლესიათა პირველად მოციქულნი, მეორე წინასწარმეტყველნი, მესამედ მოძღვარნი, მერმე ძალნი. მაშინღა მადლნი კურნებათანი შეწევნანი, წარმატებანი, თესლა-თესლადნი ენათა. ნუ ყოველნი მოციქულ იყვნენა, ნუ ყოველნი წინასწარმეტყველ, ნუ ყოველნი მოძღვარ, ნუ ყოველნი ძალ. ნუ ყოველთა მადლი აქონდეს კურნებათა, ნუ ყოველნი ენათა იტყოდია, ნუ ყოველნი გამოს თარგმანებდნენ. ხოლო ვბაძევდით მადლთა მათ უფროსთა და მერმე აღმატებული გზა იგიჩვენოთ თქვენ. ენასაღა თუ კაცთასა და ანგელოზთასა ვიტყოდე, ხოლო სიყვარული არა მაქმნეს, ვიქმენ მე ვითარცა რვალი, რომელი ოხრი გინა წინწილი, რომელი ხმობენ. და მაქონდეს ღა თუ წინასწარმეტყველებაი და უწყოდე ყოველივე საიდუმლოი და ყოველივე მეცნიერებაი. მაქონდეს ღა თუ ყოველივე სარწმუნოებაი, ვიდრე მთათა ცვალებადმდე და სიყვარული არა მაქონდეს, არავე ვარ. და შეხა თუ ვაჭამო ყოველი მონაგები ჩემი და მივცნე ხორცნი ჩემნი დასაწველად და სიყვარული არა მაქონდეს, არარავე სარგებელ არს ჩემდან. სიყვარული სულ გრძელ არს და ტკბილ, სიყვარულსა არა შურნ, სიყვარული არა მაღლოინ, არა განლაღნის, არა სარცხვინელ იქმნის, არა ეძიებν თავისასა, არა განრისხნის, არაც შეღრაცხის ბოროტი. არა უხარინ სიცრუესაზე და არამედ უხარინ ჭეშმარიტებასაზე და ყოველსა თავს იდებν, ყოველის წამն, ყოველსა ესამნ, ყოველსა მოითმენ. სიყვარული არასადა დავარდები. ძმანო। გადაგვნებავს უმეცრებაი თქვენი ძმანო შესვენებულთა მათთვის, რათა არა სუხდეთ ვითარცა იგი სხვანი, რომელთა არა აქ სასოება. რამე თუ უკვე თუ კურწამს ვითარმედ იესო მოკვდა და აღსდგა, ეგრეცა ღმერთმა შესვენებულნი იგი იესოს მიერ მოიყვანეს მისთანა. ხოლო ამას გეტყვით თქვენ სიტყვითა უფლისათა, ვითარმედ ჩვენ ცხოველნი ესე, რომელ დაშდომილ ვიყვნეთ, მოსვლასა მას უფლისასა ვერ მივეციფნეთ შესვენებულთა მათ. რამე თუ თავადი უფალი ბრძანებითა და ხმითა ანგელოზ მთავრისათა და საყვირითა ღმრთისათა გარდამოხდეს ზეცით და მკვდარნი იგი ქრისტეს მიერნი აღსდგენ პირველად. მაშინ ღა ჩვენ ცხოველნი ესე, რომელნი დაშდომილ ვიყვნეთ, მათთანავე აღვიდაცნეთ ღრუბლითა შემთხვევად უფლისა ჰაერთაზე და ესრეთ მარადის უფლისათანა ვიყოფოდეთ. ალელუია, ალელუია, ალელუია. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი უფალმან. ალელუია, ალელუია, ალელუია. მეტ არა არს რომელი გამოირჩიე და შეიწყნარე უფალო და სახსენებელი მათი თესლითი თესლად მდე.